დროზე გავიარო, დროზე თორემ დამაბიან და შენ გენაცვალე. რაიმე ნენა, სად გაგვიანე, რა სად მივიდე? უნდა წავიტაქსაო პატარა რაღაცო. უნდა წავიტაქსაო და რომ ეს პროფესორის ხელფასი იმედ შეიზმყოფის მაგრამ. და ერთი ორი კოზი შაქარია უნდა დავუმატო, ჰა? მართალი ხარ, მართალი ჩემო კარგო, მართალი ხარ. მე იქ ბეტონის დასხმაზე მუშაობდი და ეს დასასხმელი მქონდა, მაგრამ რაღაც დავასხმო, რაღაც დავასხმ. მე ლექცია მაქვს ჩასატარებელი ამის მერე. შენ კაცო ლექციის თავი გაკიდე? რა ვქნა, აბა? რა ვქნა მითხარ? ეს მესამე კურსი რომ მყავს ახლა, მესამე კურსი სამედიცინოზე სწავლობ, ასე ერთიანად უწვინო, რო გადაადნო, ერთი სპინი არ გამოვა თავში სულ. რა ლაპარაკობ? უიმე გამანებო ბიჭო. ესე იგი უხსნი, ერთხელ აუხსენი ის რა ქვია, ვარიკოზული სიმპტომები. ხო. ვერ გაიგეს ვერაფერი. მეორედ აუხსენი ვარიკოზული სისტემები, ვერ გაიგეს ვერაფერი. მესამედ აუხსენი ვარიკოზული სისტემები. მე გევიგე, ამ გედმა კიდევ ვერ გაიგეს. გაგიგონია ასეთი რამე, ჭკუაზე აღარ ვარ, ბიჭო, გადამიყვანე ჭკუიდან. ლოსაბერიძე, შემომზადეთ მარტილო შენ აბა. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. ლოსაბერიძე. დიახ. სად იყავი შენ, როცა აქ არ იყავი? აა, ცოლი მოვიყვანე ბადოცემულო. რას ლაპარაკობ კაცო, გინახავ. გაიხარეთ, მადლობა, მადლობა. კარგია. რა მაინტერესებს იცი ლოსაბერიძე? ის სიდედს როგორ მიმართავს სიდედს? სიდედრს მიმართავ მამის სახელით, შალიგოები. აგინა ბიჭო მაგი. რა? რატომ იცი? ჯობია სიდედს დაუძახო დედა და დედას მიმართებ მამის სახელით. რომელი? გასვენიებ ბიჭო. ვინმეს დედაცემულმა რომ შეგაგინოს დედა ხომ პირდაპირ სიდედს მიუვა. აი, რას ნიშნავს კრეატიული აზროვნება, კედა? ასე უნდა იყოს მომავალი ექიმი რა. მომავალი ექიმი უნდა იყოს ასე. კარგი. შენ მომისმინე რა ქენი სამსახურზე ამბობს რა მეუბნებოდი, საგადასახადოში ვიწყებ მუშაობას, სწავლის გერა რო გადავიხადო, ესენი ისინი დაიწყე? ვერ დავიწყე, ვიყავი მისული გასაუბრებაზე, მაგრამ პირველი კითხვა დამისვეს, ადამიანის წამება თუ შეგიძლიაო. არა, თქო და გიგამომიშვე ზურგი. და გამოცდისთვის მზად ხარ როსამელი? კი, რა თქმა უნდა, მაგალითად. კარგი, ესე იგი მაინც შენი პროფესიები გინდა, ხო? ხო, რა, იქნება მაგისტრო დიპლომი და ვერ ვიწყო ეგ იმათ მუშაობა, რა იქნება. კარგი, ნუ ეგ გასაგებია, გაღივსოთ, კარგია, მაგრამ მაინც რაღაცა კითხვებს უნდა გავცე პასუხი, ახლა პირადი სიმპათიები იცი ჩვენი, შენი სამართით, მაგრამ თლათ ისე წარივარგებს, რომ რაღაცა კითხვებზე პასუხი არ გაგვცე. ამიტომ ბატონო ლოსაბერიძე, ნიშანი თუ გინდა რომ დაგეწეროთ, ახლა გამეცი შეკითხვაზე პასუხი. რას ნიშნავს სქესობრივი დილემა? აა, სქესობრივი დილემა რას ნიშნავს და საწოლში რო არის ქალი და მამაკაცი და შენ შუაში რო ჩაუწვევი, ეგ არის სქესობრივი დილემა. რატო დილემა რა? აბა რა ფერგები გვაქვს, რომელიც მივაქციო ზურგი. მომისმინე. ლოსაბერიძე, წეღანაც გითხარი, რომ შენს მიმართ ვარ კეთილგამწყობელი. მინდა რომ დაგიწერო კარგი ნიშანი. დაგისვამ ახლა კითხვას და თუ გავცე პასუხს 5-იანს გიწერ. მეტი რა ვქნათ კაცო? მეტი რა გავაკეთო? კარგი, შენ ახლა მიპასუხე აი ამ კითხვაზე, სადა აქვს ადამიანს ფარისებრი ჯირკვალი? სადა? მე არ ვიცი, მაგრამ ახლა თვითონ არ ეწოდინება იმ კაცს რომ მოვა? ლოსაბერიძე. ამ შეკითხვას ვერ უპასუხე. ამიტომ ეხლა მე დაგისმენ შეკითხვას 4-იანზე. შენი აზრით, რამდენი ჩითი აქვს ადამიანს ქვედა კიდურზე? მაგეცოდინება. ჰა? მოიწელე. ასე მეტი იური რა შეკითხვა უნდა დავუსვა? აბა, არ ვიცი, პატივცემულო, რა ვიცი, ფეხსაცმელი აცვია ყველას ფეხზე და თვალებში სკანერი კი არა მაქვს. საიდან გევიდე, შემაგებია, საიდან. გადავნევ შენ მე ლოსაბერიძე. კარგი, მომისმინე ახლა ჭკუიდან ნუ გადამიყვან ლოსაბერიძე ახლა და სამი მე მინდა რომ ნიშანი დაგიწერო და არ გაგიშვენ ნიშნის გარეშე და გეღიფსოს ეს დიპლომი და სამიანზე მაინც მიპასუხე. ძალიან მარტივ კითხვას დაგისვამ. უმარტივესი. რა ფერისაა წიგნი, რომლითაც მე გასწავლით? თქვენ თუ არ მიწეთ ნიშანს მითხარით პირდაპირ და გავალ გარეთ, კაცო რა გავალ. რა ვიცი არა. ეს ბატონო ჩემო, ეს ექიმად არ გამოდგება ნამდვილად. არ გამოდგება ეს ამას და უნდა კაცო ექიმად. ეს მოდი აბა შენ ერთი ზოოვეტერანულ შეკითხვას დაგისმენ. გისმენ. რამდენს ჭამს ტყუნელა ერთ ჭამას? ზუსტად იმდენს, რამდენსაც იწონის. დედაგამი ამბობ რაღაცო. კადავრებს ბიჭო რა იცის ტყუნელამ ბიჭო თავისი წონა ან თუ კიდეც რო უთხრა და შეაყენა სასწორზე ვერ ჩაგადავს მრავალი ტყუნელა. და ეს უნდა იყოს ექიმი? რას ველაპარაკები კაცო შენ? ლოსაპერიძე. ამ კუც ხედავ კუც? ება. აი ამ კუცში ჩვენ ჩალაგებული გვაქვს ადამიანის ორგანოები. დიახ. ეხა ჩაყავი ხელი შიგნით, ისე რომ არ ჩაიხედო იქ. და ხელის მოძრაობით გითხარი რომელი რა ორგანოა. არა არის არ პრობლემა. ვიცი ზემი რა დრაგვინდა შიგნით. მიდი აბა. ხო. არის პრობლემა. დაიწყე. ეს უნდა იყოს გული. გული? გული არის. ბატონო. ეს უნდა იყოს თირკმელი. თირკმელი ჩაყევი მე მათ. კი. და ეს უნდა იყოს სოსისი. გადავიდე ეს ბიჭი. არა ბიჭო, ექიმობა უნდა, ექიმობა უნდა. თქვი რაც არის? ნუ გერიდება კაცო. არ მერიდება, რა სოსისია თო გეუბნები. რა სოსისია, ბიჭო, ექიმი უნდა გახდე ხვალ თუ ზეგ. მასე შიშველი ადამიანი რომ შემოვიდეს. შენ ექიმი ხარ, ეს უნდა თქვა, თქვი, ნუ გერიდება. არ მერიდება, არაფის გეუბნები. ამოიხე. სოსისია. ხო, ამოიღე გვანახე. ა ბატონო. შენ შუა დღეზე სადილზე ლუდი მივაყოლოთო რა დაჭერი? ხუთზე მისაყოლები, ხო მეგებია? აი წავალ მე და მიხედეთ თქვენ თქვენ საქმეს. შეგარგოთ. შეგარგოთ. რა დაჭერი? ბიჭო, იქ რა მიმაყოლები ლუძე? ისა, ლოსაბერიძე. მოგვეჭრა, ლოსაბე მოდი აქ. ბიჭო, მამის სახელი მითხარი 500-ს გიწევ. რა ქვია მამას შენს ლოსაბერიძე? ადე კი მე შენ ლოსაბერიძე.